ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტური მუსიკალური კონკურსის დასკვნითი ღონისძიება გალა-კონცერტი გაიმართა. გამარჯვებული გახდა ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის სტუდენტი ნინი იმნაძე, მეორე ადგილი კი იკაკო ალექსიძემ დაიკავა. გამარჯვებულს 5000 ლარი გადაეცა. პროექტი უნივერსიტეტში 2013 წლიდან ტარდება. ჩვენი უნივერსიტეტი მოკლედ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვაკეთოთ ესეთი საქმეებიც, რომელიც, არ ვიცი, გვაძლიერებს, გვიხარია, შევიძინეთ ძალიან კარგი უამრავი მეგობარი. დიდი მადლობა მთელ გუნდს და არ ვიცი, არ მჯერა და ეხლა ძალიან ემოციებში ვარ და ყველაფერს მე არ ვამბობ, რისიც თქმაც მინდა. დიდი მისია გვქონდა, რომ მათ შორის საუკეთესო გამოგვერჩია. ტრადიციულად მოგეხსენებათ, ტექნიკური უნივერსიტეტი არა მხოლოდ კარგ კვალიფიციურ ინჟინრებს უშვებს, არამედ ჩვენი კულტურის მუშაკები, მომღერლები, მოცეკვავეები, ჯაზი და ასე შემდეგ, ბევრმა სწორედ ტექნიკურ უნივერსიტეტში აიდგა ფეხი და ეს ღონისძიებები სწორედ ამისა წინდარია. მინდა მიულოცო სტუდენტებს, ეს არის უმნიშვნელოვანესი ახალგაზრდული ცხოვრებისათვის, საუნივერსიტეტო ცხოვრებისათვის, კულტურა, სპორტი, შემოქმედება. ეს ჩვენს უნივერსიტეტში მრავალი წელიწადია არსებობს და ასე გაგრძელდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა ეთერში დაბრუნდება 9 საათზე. დროებით.